საზაცოტნიაშვილი, პუბლიცისტი და თარგმნელი, კავკასიის დემოკრატიის განვითარების ცენტრისა და განაცხების სახლის დამფუძნებელი. ფრიდრიხ ნაუმენის ფონდის მოწვეული ლექტორი კონფლიქტების გაშუქების მიმართულებით. მისი კვლევისა და ლექციების თემატიკა შემდეგია: საინფორმაციო ომები, მედია და პოლიტიკა, მედია და სამართლებრივი საკითხები, მედია და კონფლიქტი, ჟურნალისტური ეთიკა და სხვა. Тревандели ჩვენი ლექციის თემა ინფორმაცით საზოგადოების манипуляция. როდესაც ამ თემაზე მიწევდა ფიქრი ზუსტად ბლოკჩეინი, COVID-19 და სოციალური ქსელები ერთად გამახსენდა. თუმცა ეს არის გარკვეულად სიმბოლიკა იმისა, რომ ჩვენ ამ ეპოქაში ვცხოვრობთ. როდესაც ადამიანები ვარდ გადამცემები. ამდენად უნდა ვიყო ფრთხილად. რა თქმა უნდა, სპეციალისტები განსაკუთრებით, მაგრამ მე ვფიქრობ ფართო საზოგადოებას. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თითოეულ არასწორად ან თუნდაც სწორად გაზიარებულ ინფორმაციას. ჩვენ რა უნდა ვიცოდეთ ამ შემთხვევაში? მედიის მმართველობის სპეციალისტებმა და სტუდენტებმა. ალბათ პირველ რიგში პასუხისმგებლობაა ჩვენი, რომ სწორედ კარგად ვერ ხეოდეთ маниპულაციის ტექნოლოგიებში და მეთოდებში, რომელზეც მე დღეს ვისაუბრებ. თქმა უნდა, ჩინეთშიც კი ჩვენ წელს აღრიცხავდნენ მე იქ შეაუკუნეში უკვე ომის ფილოსოფიის, ომის ხელოვნების შესახებ როდესაც საუბრობდნენ, იქაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ერთი სახელმწიფოს მიერ მეორე სახელმწიფოს დაpqobis დროს მანიპულაცია ამათუიმ საზოგადოებებით. და ამათუიმ ადამიანზე ზეგავლენის მოხდენის ტექნოლოგიებ ზე მანქანად საუბრობდნენ. თუმც განსხვავება რა თქმა უნდა დიდია. შემდგომ პერიოდში მაკიაველმა მოgekხსენებად საგანგებოდ შექმნა აა ნაწარმოები, რომელიც არაერთი არამხოლოდ დიქტატორის საყვარელ ციგნად გადაიქცა, სადაც დეტალურად წერია, თუ როგორ უნდა მოხდეს დაპყრობა, თუ როგორ უნდა მოხდეს საზოგადოების შენს ნებაზე მართვა და მათი გამობირება. ერთ-ერთი ციტატა აგერ არის მაკიაველიდან. მთავარი ყოველნაირად უნდა ცდილობდეს ხალხის მეგობრობის მოხოჭას. არადა განსაცდელი ჟამს სუდათ დაოვა საკ ну, такмаунда на цармоებში კიდе упро деталурад არის ეს ყველაფერი гаშლილი. ეფექტური ურთიერთობების დამყარების შესაძლებლობა უკავშირდება ადამიანის საზოგადოების უნარს, გავლენა მოახდინოს სხვა ადამიანებზე, ინსტიტუციებზე და თავი დაიცვას მათი ზეგავლენისგან. ეს, რა თქმა უნდა, სწორედ იმ შემთხვევაშია საუბარი, როდესაც ჩვენ ფსიქოლოგიის დონეზე კარგად გვაქვს გაცნობიერებული თუ რასთან გვაქვს საქმე. ტიპიურად tren gwaqs <guck's> psikhologiuri momenti rodesats besaubrebit chven titon xshirat sheizleb gavxdet garkvauli gavlennis momkhdeni adamianebs choris rodesats aris saubarts nebismeri informatsiis gadatsemis drozda bunebrivia chven sheilevi iqot mimgebi iseti manipuliatori informatsiis da akatsunda shegvezlos tavis datsva anu chveni mizani maints is aris, aris rom informatsiis gavtselebis gafiltrris аsetvat unarebi kondes maksimalobrad gamomushavebuli ganzagutrebid zhurnalistikis mimartulebis spetsialistebs nu am chomskis es tsitata sagangebot shevartchie dgvandeli lektsiishtvis sadats garkvevit qitkhulobt totalitarul sakamtiposh ar aaks mishnoloba ras pikrops khalqi radgan tavrobas sheudzlia fizikuri zalit mosakhleobis kontroli bunebriviya ოტალიტარული სახელმწიფო ფიზიკურად ახდენს თავისი идеოლოგიის დანერგვას, მაგრამ ამავე დროს ადამიანების მართვა რომ გაუადვილდეთ, ის გამოდმები ცდილობს, რომ გამოიყენოს სხვა მანიპულაციების მექანიზმები და ტექნოლოგიები. როდესაც ხალხის კონტროლი ძალის გამოყენებით შეუძლებელია, მაშინ ამის მიღწევას სტანდარტული საშუალება, პროპაგანდა აკეთებს. ამ ეპოქაში უკვე დღეს ვართ და ჩვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ა ყოველგვარი პოლიტიკური მიდგომების გარეშეც, კარგად გვესმის, რომ ჩვენს გარშემო მიმდინარეობს უხმაუროთ ჰიბრიდული ომი. ჩვენ ყოლა მონაწილე ვართ ჰიბრიდული ომის სწორედ იმითო, რომ პროპაგاندის მსხორფლი ვართ პრაქტიკულად თითოეული ჩვენგანი და აქედან მომდინარეობს, რომ ხშირად ჩვენ საზოგადოებაში შეიძლება პოლარიზაცია. მანიპულაციისა და პროპაგاندისტული მანიპულაციის თavari დანიშნულებადს გახლავთ საზოგადოების გახლეჩა. საზოგადოების მაქსიმალურად ერთმანეთთან კონფლიქტური მდგომარეობაში ყოფნა. აი ეს სქემა, რომელიც მედია-ციგნიერების სახელმწიფოს მიხედვით არის შექმნილი, კარგა დაჩვენებს, რომ ყოველთვის უნდა ვიფრთხილოთ ჩვენ манипуляციისიგან, თავის დაცვის მიზნით, სოციალურ ქსელებში ინფორმაციის წაკითვის მისი გაანალიზების და მისი გავცელების პირობებში და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ყოველთვის უნდა ეცადოთ სოციალურ ქსელებში აქტიურად გავცელებული ინფორმაციის პირველ წყარო ვიპოვოთ. ანუ საიდან მომდინარეობს? ჩვენი მიზანი მაინც არის დღეს რომ დაავადგინოთ საიდან მომდინარეობს ესა თუ ის ინფორმაცია. რა წყაროა, რა მიზნები აქვს მას, რატო ვრცელდება ეს ინფორმაცია, ხო? მოიხსენებათ რომ ადამიანს საკმაოდ შეზღუდული აქვს რესურსი схвада схва არის რესურსი და დროის რესურსი განსაკუთრებით ძვირფასიათ თითეული ადამიანისთვის და ბუნებრივია طويلة დროს არავინ არ ხარჯავს მას რაღაც მიზანი აქვს პირველი კითხვა რაც უნდა გაუჩდეს თანამედროვე ადამიანს არამხოლოდ მედიის მემართულების სპეციალისტს მივაქციოთ ამ დროს ყურადღება ціна ასე თქვა პოსტების საერთო מחასიათებლებს შევადაროთ ტენდენციები ანუ цყારો виповот და внахот რა ტენდენციებია რა მემართულებაა და ჩვენ ახ შეიძლება შევძლოთ ასევე ის რომ დავადგენოთ ამ ადამიანს რა идеოლოგიური განწყობილებები აქვს და რომელი идеოლოგიაზეაააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააააა randomni khelmomtseni qabs amatoim gwerts romels avtseles am informatsias romelsats tsalsakhat manipulatsiis ase tvkat nishnebi aks quradgreba miwaktsiot im gwerts saydanats informatsia avtseldeba rodi sheiknas ramdenad didi khnis tsin sheikna da ase shemden tken moge khsena bat rom imdenad mzlavri gaxda sotsialuri kselit gavtselebuli informatsia rom ითვლება რომ 2016 წლის ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნების დროს მან სერიოზული გავლენა მოახდინა არჩევნებს. ამაზე მოიხსენებათ რომ საგანგებო ზეობაც მიმდინარეობდა და არის გარკვეული დასკვნები რომ ეს ნამდვილად დასტურდება. ეს ხდებოდა სხვადასხვა სოციალური ქსელების გამოყენებით, მათ შორის Facebook-ის, Twitter-ის და Google-ის საშუალებით და მე ძალიან კარგად მახსოვს Цукерბერგის ეგრეთ წოდებული გამოკითხვა სენატის წინაშე სადა ზმას ტექნოლოგიებში შეიძლება ნაკლებად გარკვეული სენატორები, მაგრამ კანონთან ძალიან ახლოს მდგომი სენატორები კითხვებს უსვამდენ. თქვენ როგორ ვერ შეამჩნიეთ რუსული რუბლებით გადახდილი რეკლამების თანხა, რომელიც Facebook-ის შემოსავლის სახით შემოსდიოდა და თქვენ როგორ ვერ მიხვდით, რომ ის გავლენას მოახდენდა ამერიკის ნაციონალურ ინტერესებზე და ბუნებრივია ამ ვითარების შემდგომ Facebook-მა შეცვალა თავისი პოლიტიკა და ხშირად ხელოვნური ინტელექტის, ასე ვთქვათ, მიერ წაშლილი გვერდების მოწმევ ხდებით უკვე თანამედროვე საზოგადოებებში. ანუ თანამედროვე სოციალურ ქსელში, თანამედროვე community-ში, როგორც Facebook-ს უწოდებენ. და მაინც რა არის ეს манипуляция? Манипуляция არის ფსიქოლოგიური ზემოქმედება, რომლის მიზანია ფარულად აгоზრა სრული წააქეზოს ადამიანი განახორციელოს ისეთი ქცევა მოქმედება რომელიც маниპულიატორისთვის არის სასურველი და მის მიერ არის ჩაფქრებული ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი რომელიც ჩვენ მედიის სპეციალისტებს თუ არასპეციალისტებს ყოველთვის უნდა გაგვიჩნდეს ნებისმიერი ინფორმაციის მიღების დროს ნებისმიერი ინფორმაცია უნდა იყოს მაქსიმალურად ასე ვთქვათ გაანალიზებული ტელევიზიით რა ხდება? სოციალური ქსელების ეპოქაში ვართ, მაგრამ მოიხსენებათ რომ ტელევიზიას დღესაც თავისი ძალიან მნიშვნელოვანი გავლენა აქვს და ახაც აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება კონტენტი ერთიანობაში უნდა გავაანალიზოთ და შევადაროთ ის ხალ მედია საშუალებებს. თუ რა ხდება იქ?ქმენიათ თუ არა ერთი დაიგივე ფაქტის შესახებს სხვადასხვა წყაროდან. ანუ წყაროების შედარება არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მოიხსენებათ ту сабჭოთა კავშირის დროს იყო რამოდენიმე ტელევიზია და ჩვენ ზერითადად ასე ვთქვა უსმენდით ჩვენი მშობლები უსმენენ ცენტრალურ ტელევიზიას და იქიდან მიღებული ინფორმაცია ითლებოდა სახელმწიფოს თქვენი ასე ვთქვა საზოგადოებისთვის დღეს არის აბსოლუტურად სხვა ვითარება არის უამრავი ტელევიზია და მე მგონი ასე ვთქვა რაღაცა დიდი რაოდენობით არის ამავე დროს საქართველოსიც ნუ ზოგს ხავს მაყურებელი ზოგს არ ყავს მაყურებელი чвен март демократиис განმეთარების როგორ თქვათ ასე თქვათ საწვის პირობებში სადაც გვინდა იყოს ციყ თავისუფალი სიტყვის თავისუფლება არ შეიზღუდოს მაგრამ ამავე დროს საზოგადოება იყოს დაცული მაქსიმალურად და მან არ მიიღოს გაofiltrav ინფორმაცია რაც ძალიან რთულია ყურადღება უნდა მივაქციოთ ექსპერტებს რომელსაც ხშირად იწევენ, ხშირად ზოგიერთ ცვიცნოთ, ზოგიერთ არ ცვიცნოთ, მაგრამ ამათუ იმ დარგის ექსპერტია, თურა ტენდენციებია მის საუბარში და ემსახურება ის თ वारा რომელიმე კონკრეტული იდეოლოგიის, ასე ვთქვათ, მოსაზრებას და ამ თვალსაზრისით ხوار კეთდება რაღაც ანალიზი. სხვა მედიევთან შედარების გზით უნდა გავაანალიზოთ დამალულია თვალა ტელესიუჟეთში გარკვეული ინფორმაცია. ეს არის ეგრეთ წოდებული ასეთ კოთ маниპულაციის ერთ-ერთი ტექნოლოგია, რომელზეც მე ხემოდ მოგახსენებ დეტალურად. ერთმანეთისგან უნდა განვასხვაოთ ჭორები, ფაქტები. ვინ არის ინფორმაციის წყარო? შესაძლებელია თუ არა მისი გამოძებნა? ეს კითხვები მედიის სპეციალისტებმა რა თქმა უნდა უნდა დაუსვან სა公ტარthaus, რა თქმა უნდა, ერთმანეთთანაც უნდა გამართონ დისკუსიები ამ საკითხზე, მაგრამ აღარ არის საკმარისი დღეს მხოლოდ მედიის სპეციალისტები იყვნენ კვალიფიციური ინფორმაციის მიღებაში, გაფილტვრაში და ამ ინფორმაციის შესაბამისად, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილების მიღებაში. ფართო საზოგადოება უნდაlfloorდეს მაქსიმალურად ამ ონარებს. ყურადღებით უნდა ვადევნოთ თვალყური ტელეეკრანს, შეესაბამება თუ არა გამოსახულება ტელევიზიით გაშგერებულ მტკიცებულებას. არამხოლოდ სოციალურ ქსელებში, ტელევიზიითაც ხშირად ჩვენ ნახავთ რაღაც ისეთ განსხოებულ კადრს და ამ დროს ა ჟურნალისტის ტექსტი ხშირად კადრებს არემთხევა და ესეც საკმაოდ ასე ვთქვათ ძალიან საფრთხილო საკითხია, იმიტომ რომ ესეც გათვლილი არის მასაზე, რომლის გარკვეული идеოლოგიის ქვეშ მოქცევასაც ისახავს ეს თავისი სიუჟეტი ამ თავისი ასე ვთქვათ манипуляцииთ. საციროვა თუ არა манипуляцииის მეთოდების წოდნა. საციროვა და აუცილებელია, იმიტომ რომ არასწორად ინფორმირებული საზოგადოება არის, რა თქმა უნდა, რისკის ქვეშ. რისკის ქვეშ ყოფნა ნიშნავს, რომ იყოს არამხოლოდ არასწორად განვითარება, შეიძლება განვითარებაში უკან დახევაც კი მოხდეს და მივიღოთ ძალიან ცუდი შედეგები და ძალიან მნიშვნელოვანი არა, რომ არ გქონდეს ფსევდოაზრონება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, ფსევდოგანსა და ფსევდოაქმა. მე აქ ამავე დროს არ შემიძლია არ გამოვიყენო, კიდე ძალიან მიღებელი, ასე ვთქვა, იგივე სიგარეტის რეკლამის დროს, სულაც атлетиური, ასე ვთქვათ, აღნაგობის ადამიანი აკეთებს სიგარეტის რეკლამას, ან ძალიან ლამაზი კალბატონი და ითვლება, ანუ აქ რასთან გვაქვს საქმე? ფსევდო აქმასთან, ანუ ადამიანები, ვინც ასე ვთქვათ, უყურებს ასეთ რეკლამას, მას აქვს სწორედაც ფსევდო აქმა, რომ თვითონაც შეიძლება ასეთი გახდეს, თუ სიგარეტს მოწევს. ეს არ სადარწერია. ტექსტი არის, მაგრამ ეს ყველაფერი პირდაპირ ფსიქოლოგიურ ზემოქმედებას ახდენს ადამიანზე და გამეთანხმებით, რომ ძალიან საშიშია. და მამის რა ზირითადი მეთოდებია, რომელსაც маниპულაციის დროს იყენებენ маниპულანტები. ეს არის დირექტიული, ფარული სუგესტიური, ასექვია, სოციალურ ფსიქოლოგიური, კონკრეტული ზემოქმედება, ყოველდღიური ამბავი, კონფუციანური ტრანსი, მილტონ ერიქსონის სამაგისპირალი, გათქופაშ არავანდედის ეფექტი, გვერდით ყოფნა ერთად ყოფნის განსთა, წარმატება ერთ საქმეში ნიშნავს წარმატებას სხვა საქმეშიც თوارა. მე ძალიან ასე ვთქვა, კომპაქტურად შევეცდები თითეულის, ასე ვთქვა, მნიშვნელობაზე მივაქციო თქვენი ყურადღება. директиული მეთოდი არის ისეთ დროს, როდესაც არის პირდაპირი მკაცრი ბრძანებითი ინსტრუქციები, რომელიც ძირთად ავტოიტარულ გარემოშია და როდესაც საზოგადოება ისედაც მორჩილ მდგომარეობაშია, მაგრამ ის ერლოდება გარკვეული მითითებას. და თუ მით უმეტეს შიშს განიცდის საზოგადოება ამ კონკრეტული ხელისუფლების მიმართ, გაცილებით ადვილია директиული მემარტულებით კონკრეტული, ასე ვთქვათ, აიდეოლოგიის განვითარება და კონკრეტული აზრის საზოგადოებებისტვის თავსმოხება. რაც ნიშნავს ფარული სუგესტივური. ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ შტაგონებასთან გვაქვს საქმე, ოდესაც ერთი საზოგადოება, მეორე საზოგადოებას ან ერთი სახელმწიფო, მეორე სახელმწიფოს შტააგონებს, სხვადასხვა ტექნოლოგიების გამოყენებით და ეს მეთოდი მილტონ ერიქსონისგან იღებს სათავეს და საკმაოდ ასე ვთქვათ, ნიშნლოვანი ფსიქოლოგიურ გავლენად ითვლება, როდესაც ესე ვთქვათ, ადამიანები ექცევიან აი ამ გავლენის ქვეშ. არ შეიძლება არ შევხედოთ სოციალურ ფსიქოლოგიურ მომენტებზე, სადაც დამარწმუნებელი კომუნიკაციური პროცესების მიმდინარეობს და სოციალური განწყობილებები ძალიან მნიშვნელოვანია, ოდესაც მთელი социუმის ერთი ფსიქოლოგიური გავლენის ქვეშ მოხვდরাস ისახავს მიზნად. ხდება კონკრეტული ზემოქმედება ხშიরাত შენიღბული რეკლამა ან უბრალოდ აუდიტორიის მიზيدვის მიზნით სენსაციური ინფორმაციის გავრცელება. აი თქვენ ხშიরাত შეხვდებით რაღაცა სენსაციური ინფორმაციას, რომელიც შეიძლება დაუჯერებელიც კი მოგეჩვენოთ, მაგრამ ინტერესიის გამო მაინც შეხედეთ ამათუ ვებგვერდზე. სწორედ ეს არის манипулянტის миზანი ამ შემთხვევაში და მას შეიძლება სხვადასხვა, ასე ვთქვათ, საფუძველი ᱠონდეს. შეიძლება ეკონომიკური საფუძველი ᱠონდეს, შეიძლება, ასე ვთქვათ, პოლიტიკური საფუძველი ᱠონდეს, შეიძლება უბრალოდ, ასე ვთქვათ, საკულტური პოპულარიზაცია ამის მიზანი. ყოველდღიური ამბების მეთოდი არის, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც წელდება ყოველდღიურად რაღაცა დეტალური ინფორმაცია და ხშირად საზოგადოების შეგובהც ხდება ამათოემ, ასე ვთქვა, ააmodelVersionასთან, შეიძლება გართულებასთან დაკავშირებით, რომელიც ხშირად უჭיר საზოგადოებას რომ ერთბაშად, ასე ვთქვა, აღიქვას. კონფუციანური ტრანსი არის საინფორმაციო შეტევა საზოგადოებასა სხვადასხვა თემებით. როდესაც საზოგადოებას თავაზობენ სხვადასხვა თემატიკას, მაგრამ ამავე დროს იმ თavar messages აი ამ თემებში არეულად ისი აცვიდიან რომ საზოგადოება იჯერებს აი ამ თემას და ზيرთა ის იმდენად არის კარგად შეფუთული რომ საზოგადოების ინტერესს მე რე ეს მიმართულება ეიცვებს რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფსიქოლოგიური გავლენაა Билтон Эриксони сам маги спирали ასევე ძალიან საინტერესო, რომელიც ert1 ყველაზე მძლავრი ხერხია საზოგადოების ტრანსში შეсаყვანად. ისე რომ მან ამის შესახებ არაფერი იცის. ეს მეთოდი საშუალებას იძლევა ადამიანს თავს მოახვიოს სასურველი ინფორმაცია, რითაცაც საკმარისია სუბიექტს მიაწოდო სამი სხვადასხვა ინფორმაცია. რაღაცა ამბავი, ისტორია, რომელთაგან ert1-ის ინფორმაცია რომელიც ქსურთ, რომ შთააგონოთ რეციპიენტს. ანუ ესეც საკმაოდ ასეთქო მსლავრი მეთოდია და ასეთია გათქვე파 რომელიც ხშირ შემთხვევაში რაღაცა дискредиტაციასაც ითვალისწინებს პიროვნების და ასე შემდეგ. აი შაროვანდედის ეფექტი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, როდესაც აიძულებს ადამიანს შეაფასოსან იმშელოს მხოლოდ ერთი რომელიმე თვისების მიხედვით და ამასაც ხშირად იყენებენ, ხო? როდესაც რაღაცა მიმართულებით ხდება გარკვეულად რეკლამირება, მათ თუ იმ საზოგადოებაში არსებული, რაღაცა ღირებულების მეორე საზოგადოებაში дискრედიტაცია ხდება და ცდილობენ რომ აი ამ ერთი მიმართულების ასე თქვა კარგ ფორმაში წარმოჩენთ, საზოგადოება გადაიბირონ а ям идеологийс, aso tvakat gavlennis kweš. Gverdit qopna nishnavs tu ara ertat qopnas, esets khshirat uh, arastorad aris kholme ahkmoli, roditsa tvakat popularul adamianetan igive ფოტოები ქვეყნდება, რაღაც ადამიანების ციტატები, ასე ვთქვათ, ქვეყნდება. მე მოიგხსენებათ რომ ძალიან სასაცილო გახდა ბოლო დროს იგივე პაოლო კუელიოს, ასე ვთქვათ, ციტატები, რომელსაც ყველაფერს მეაწერდა ყველა გვერდი, თუ რაიმე ინფორმაციის გაცვლა ჭირდებოდა, ამისი ტიპიური ნიმუში გახლავთ. ასეთვე ნიმუშები შეიძლება მომნდინარეობდეს სხვა საზოგადოებებიდან, სხვა სახელმწიფოებიდან, რომელიც ასე ვთქვათ, სტილობერო გავლენა მოახდინონ ჩვენს საზოგადოებაზე. წარმატება ერთ საქმეში ნიშნავს თوارა წარმატ svo saakmeši ano tu ragaatsa kriteriomebit adamiani tsarmatebuli an sazogadveba tsarmatebulia sa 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 ertimimartulebit sheidzleba tu ara is mimzidveli iques ai amaze dafikrebis unariunda kondes amavidros chuan sazogadvebas rom ar moektses manipulantiis asevtqat gavlennis kveši da ertimnishnolovani momenti romelis aseve manipuliatsias akhasiadeps rodesats garkveuli twatsazrisit gadmoktsemen istoria sadats khdeba ა მოსამზადებელი ეტაპის ისტორია, დასაწყისი ხდება და წყდება ყველაზე საინტერესო ადგილას. აი აქ ხდება, ასე ვთქვათ, გარკვეული პირველი, ასე ვთქვათ, გავლენის მომხდენა ა საზოგადოების ტვინებზე. მეორე ხდება ეს მეორე დასაწყისი და ისიც წყდება, რა თქმა უნდა, საინტერესო ადგილზე. სხვათა შორის ა კარგი წარმოსახვისთვის აი ამ ფაქტის, კარგია იგივე სერიალები, რომელიც ძალიან მძਾਰੇ შეიძლება იყოს, ძალიან ისეთი ხარისხი შეიძლება იყოს, რომელიც ყურებას შეიძლება გაუჭirdეს ჩვეულებრივ ადამიანს, მაგრამ აი ამ მანიპულიანტური მეთოდებით და ტექნოლოგიებით ამ ისტორიების, ასე ვთქვათ, შეწყვეტით და შემდგომ ისეთ თავიდან დაწყებით ადამიანების წლების გამავლობაში ერთვებიან ერთი რომელიმე საზოგადოების ან სახელმწიფოს идеოლოგიის, ასე ვთქვათ, გავლენის ქვეშ. ერთი სიტყვით, ესეთი საკმაოდ საინტერესოა, მე ვფიქრობ, ეს манипуляციасთან დაკავშირებული საკითხებით და შეჯამების სახით გეტყვით ერთ მნიშვნელოვან მომენტს, რომდესაც манипуляციის ეპოქაში ვცხოვრობთ, unda ицоდეს ту ара журналистმა ამ მედიის მემარტულების სპეციალისტმა ამავე დროს თვითონ маниპულაციების ხერხები და უნდა გამოიყენოს თoa. თუ არა, ბუნებრივია, ჩვენ ოდესაც საუბრობთ маниპულაციაზე, რომელიც საკუთარი გავლენის ქვეშ ხალხი ინფორმაციის გავცელებით, ცდილობს fake news-ების გავცელებით, ცდილობს საზოგადოების დამორჩილებას, идеოლოგიურ დამორჩილებას, ეს არ შეიძლება, მაგრამ ამავე დროს უნდა შეგვეძოს ჩვენ ბრძოლა маниპულაციის წინააღმდეგ, უნდა შევძლოთ მაქსიმალურად ინფორმაციის ისე გადაცემა, რომ წაიკითხონ чვენი რეალისტური ისტორიები ნაცვლად აი ფეიკ ნიუსების და მე ვფიქრობ ეს არის ერთ-ერთი თavari არაღი манипуляციის წინაამდეგ საბძოლველად დიდი მადლობა თქვენი ყურადღებისთვის და მოთმინებისთვის